რომელი დამკვიდრებულ შეწევნითა მაღლისათა, საფარველსა ღმრთისა ზეცათასა განისვენოს. რქვა სუფალსა ხელი საღმპყრობელი ჩემი ხარი შენ და შესავედრებელი ჩემი. ღმერთი ჩემი და მე ვესვამ მას, რამე თუ მან გიხსნა შენ საფრთხისა მისგან, მონადირეთასა და სიტყვისა მისგან განსაქრდომელისა. ბეჭდსა შვალითა მისითა გფარვიდე შენ და საგრილსა ფრთეთა მისთასა ესვიდე. საჭურველად გარე მოგადგე შენ ჭეშმარიტება იმისი, არა გეშინოდი შიშისაგან ღამისა და ისრისაგან, რომელი ფრინავ დღისით, ღვაწლისაგან, რომელი ვალ ბნელსა შინა, შემთხვევისაგან და ეშმაკისა შუა დღისა. და ეცნენ მარცხენით შენს ათასეულნი და ბევრნეულნი მარჯვენით შენსა, ხოლო შენ არა მიგიახლნენ, ხოლო შენ თვალითა შენითა ხედვიდე და მისაგებელი ცოდვილთა იხილო, რამე თუ შენ უფალი ხარ სასვე ჩემდა და მაღალი გიყოფიე შესავედრებელად შენდა. არა შევიდე შენ და ძვირი და გვემა არა მიახლოს საყოფელთა შენთა. რამე თუ ანგელოზთა მისთა და უბრძანებიე შენთვის დაცვად შენ და ყოველთა შინა გზათა შენთა. ხელთა მათთა ზედ აღგიპღრან შენ, ნუსა და წარცექვასა ფერხი შენი, ასპიდსა და βασილისქოსსა ზედა ხვიდოდი და დასთრგუნო შენ ლომი და ვეშაპი, რამე თუ მე მესვიდა და ვიხსნა იგი და დავიფარო იგი. რამე თუ იცნა სახელი ჩემი, ხმახოლს ჩემ დამო და მე ვისმინო მისი, და მისთანა ვიყო ჭირსა შინა, ვიხსნა იგი და ვადიდო იგი, დღეგრძელობითა განვოძღო იგი და ვუჩვენო მას მაცხოვარებაი ჩემი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსაც და მარადის და უგუნით უგუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა.